წინა საარჩევნო და ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შეწყვეტა მიზნით დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან ერთად შვიდმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ურთიერთგაგების მემორანდუმი გააფორმა. ხელმომწერები თანხმდებიან, რომ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შემთხვევაში სანქციები საჯარო მოხელეებს კიდევ ერთხელ უნდა განუმარტონ. მემორანდუმის ავტორების აზრით, ასეთი დოკუმენტი საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებულ ნომრებს დაიცავს და სამართლიანი არჩევნების ხელშეწყობის გარანტი გახდება. მხარეებს ასეთი მემორანდუმის გაფორმება საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდმა IPS მოუწია. Ჩვენ ერთობლივად ყველანი მონაწილე მხარეები აყალიბებთ იმ წესებს, რომლებითაც ჩვენ უნდა განვიხილოთ ადმინისტრაციული რესურსების შეზღუდვა და ფიქრობ, რომ ამგვარი თანამშრომლობა ხელს უწყობს ზოგადად საარჩევნო გარემოს გამჯობესებას. ფიქრობ, დღეს კიდევ ერთხელ ხდება იმ ნორმების დეკლარირება, რომელიც საარჩევნო კოდექსით არის განსაზღვრული და რომლის დაცვა პირველ რიგში საჯარო მოხელეებს მოეთხოვებათ. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ერთ-ერთი ყველაზე პრობლემატური საკითხი არის ყველა არჩევნების დროს საქართველოში, სამწუხაროდ ეს წელსაც ასე არის, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს მემორანდუმი და ასევე თქვა მთელი რიგი საინფორმაციო კამპანიები, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ, ხელშეუწყობს იმას, რომ უფრო მეტად მივაწოდოთ ინფორმაცია მოხელეებს.